აი ფაქტიურად რა შეიძლება ითქვას ამასთან დაკავშირებით? ანუ ამ სტატუსთან, სტატუსის მოცემასთან ერთად ჩვენ ფაქტიურად აშკარად დავინახეთ, რომ აი რაღაცა პროცესებში უკვე ჩანსო ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი თანდათან თითქოს გადაიხარა ევროკავშირისკენ. ანუ ეს რას ნიშნავს? ანუ სუვერენი, ანუ იმათ მოცემული დავალებების გატარება მიდის, რასაც ევროკავშირი იძახის და ეუბნება საქართველოს, აი ამ დავალებების, რა დავალებებიც მისცა, იმის გატარება მიდის. და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ რამოდენიმე დღის წინ, არ ვიცი თქვენ ახლა რამდენად მოусმინეთ, მე მოусმინე ამერიკის ხმასაც ედო ჩვენ ქართულ ახსე. ესე იგი ამერიკის პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა ესეთი რამე რა, უკრაინა ომში თუ დამარცხდებაო, ანუ მოუწოდა რა, ხო უარი თქვენ იმ პაკეტზე, რაც უკრაინას უნდა გადასცემოდა და მოუწოდა რომ დაემტკიცებინათ ეგ, თუ დამარცხდებაო და თუ არ დავეხმარებითო უკრაინასო, ხო? ესე იგი ამერიკელებსა და რუს ჯარისკაცებს მოუწევთ ბრძოლაო. ანუ შემდგომში რუსეთი შეიჭრებაო ევროპაშიო. შესაბამისად ნატოს წევრი ქვეყნების ჯარებს მოუწევთო ბრძოლაო და ამერიკის სამხედროებსაც მოუწევთ ომში ჩართვაო. ეს რას ნიშნავს? ანუ მე მაინტერესებს ეს რა კონტექსტში, იცით? ანუ საქართველოს რა ადგილს იკავებს აი ამ შემთხვევაში? აი ეს თუ მოხდა და თუ კი არა, ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინას ფაქტიურად რესურსი ეწურება მისი მთავარი პროპაგანდისტი, რომელიც იყო ზელენსკის, ესე იგი, ადმინისტრაციის მრჩეველი, ის ადამიანი იძახის სწორედ, რომ უკრაინა და უკვე მარცხდება. და ეს სწრაფ, ძალიან სწრაფი პროცესები მიდის, უკვე ხედავთ, ხო, ავდეევკა აიღეს და კიდე მიიწევენ წინ, ეხა მithumetes ზამთარი მოდის და რთულ კლიმატურ პირობებში ბრძოლა უფრო გაძნელდება, რაც რუსეთის წისქვილზე ასხავს წყალს. ეს იქიდან გამომდინა, ჩვენ ვინმეს რუსეთი კი არ მოგწონს და კი არ გვინდა ანამან მოიგოს, ან რამე ისეთი მოხდეს. აი ყველაზე საინტერესო ეს არის. ამათ გონიათ, რომ თქვენ რუსეთუმეები ხართ, რადგან ამას ვიძახით. ჩვენ ვიძახით სულთა პრაგმატული ანალიზიდან გამომდინარე და რატო? გეტყვით ახლა რატო მოხდება ეგ? რთულ კლიმატურ პირობებში, სადაც ვეღარ მოძრაობს ქვეითი ჯარისკაცი, ვეღარ მოძრაობს ჯავშან ტექნიკა და პოზიციური ბრძოლები არის მხოლოდ, მთავარი როლი აქვს არტილერიას და ავიაციას, ანუ შორს ბრძოლელ საარტილერიო სისტემებს, რაც უპირატესობა, რაშიც უპირატესობა აქვს რუსეთის ფედერაციას. რამოდენიმე 1000 კილომეტრზე ისურის მათი რაკეტები, უკრაინის 50 კილომეტრზე. ესე იგი საკუთარ ტერიტორიაზე, საკუთარ ტერიტორიას უკრაინის არტილერიო სისტემები მერაცდენენ. აი ამიტომ ვიძახით ჩვენ, რომ ეს მოხდება. და მაშინაც ესე ვიძახდით. იგივე ავიაციასთან მიმართებაში. რამოდენიმე F-16-ის გადაცემაზე იყო საუბარი და იმასაც არ აძლევენ. და ეს რო დამთავრდება და მე აი რო, ანუ იმ გეგმებზე იყო საუბარი, საომავლო გეგმებზე, თუ რას მოახდა, რას გააკეთებს რუსეთის შემდგომ. და მართლა რომ მოხდეს ეს, რასაც ძალიან ბევრი დასავლელი, მათ შორის აი ეს დასავლელი, თქვენ რო ხატათა ყავთ აყუდებული, სამხედრო ექსპერტები რო უკვე ღიად ლაპარაკობენ, რომ ეს შეიძლება იყოს ბალტიისპირეთის ქვეყნებიც. აი მერე რა ხდება? საქართველო რა ადგილს იკავებს? სად არის საქართველოს როლი, როგორ წარმოგიდგენია თქვენ? ანუ ნატოს წევრ ქვეყანასა და რუსეთს შორის რო დაიწყოს საბრძოლო მოქმედებები, არავის ეგონოს, რომ ეს შეიძლება იყოს ატომური იარაღი. იმიტომ რომ ატომი ყველა მიცით, რომ დასაბალანსებლად გამოიყენება და პირდაპირ ქვეყანას არ ესურის. დედამიწის განადგურებაზე არავინ არ ლაპარაკობს. აქ არის საუბარი მცირე მასშტაბიან შეტაკებებზე, რაც მოხდა უკვე უკრაინაში, რაც ხდება ახლო აღმოსავლეთში, რაც მოხდა ყარაბახში. და მიდის ტერიტორიული ცვლილებები, ტერიტორიული გადანაწილებები, აი ამის შედეგად, ამ პროცესების შედეგად. და ჩვენ ქვეყანას უკვე დაკარგული აქვს ტერიტორიების გარკვეული ნაწილი, ხო ვიცით, ხო? და შემდეგ რა არის საჭირო? ესე იგი კიდე გვინდა რომ რაღაცა ტერიტორიები დავკარგოთ, არ გვეყო ის რაც მოხდა? აი ამის მომხრეები ვართ ჩვენ, ამის, ანუ მომავალში რა ხდება, ამაზე არის საუბარი. და არა იმაზე, უკვე არსებული მტერია თუ რაც არის გასაგებია მტერი როა, ვიცით ჩვენ ყველამ. ჩვენ არავის არ მოგწონს ის. მაგრამ რო წამოვა, თქვენ გარბი ხართ
საზღვარზე და ჩვენ უნდა შევეხ დახვდეთ ისევ იმ რუსეთს გინდა სხვას ნებისმიერს. აი ამაზეა საუბარი. და არა იმაზე, რომ რუსეთი იმპერია და რუსთაველზე იმ კრემს როწავთ. ჩაბრძანდით, კაცო, რა გინდათ კრემში აგერ არის. აი აგერ არიან რუსინჯარი, აქედან დგას 7 კილომეტრში ბაზა. ერთი ბაზა. რამოდენიმე ბაზა ცხინვალში. ანუ ზემო ქართლში. მომძადით იქ რატო არ მიდიხართ? თუ ეგეთი მაგრები ხართ.